თუ თქვენს შორის არ ვინმე ისეთი, ვისაც პირადად ჩემი ერთი დღე აინტერესებს ტურისტებთან ერთად დილის 6 საათია. ვიდივარ ჯერ მანქანის სასაყვანად, მერე ტურისტების სასაყვანად კინგურგასალში და დამამყევით სიღნაღში მივდივარ 23 ნოემბერია გიორგობაა და ამბობ სიღნაღობასაც ვეთხოვით. ახოთ როგორი იქნება ჩემი ერთი დღე გაბრიელის გარეშე, არ გაინტერესებს ტურისტული ამბები როგორია? უყურეთ. ეხლა ვართ აეროპორტის დასახლებაში. აი იქეთ არის აეროპორტი და ჩვენი მიმართულება არის იქეთ ამხარე. უნდა გადავიდეთ რკინიგზის იქეთ. მივიდე ოფისში და ავიყვანო მანქანს. სხვათა შორის აი აქ ამ ლოკაციაზე უნდა აშენდეს ახალი სტადიონი, რო იცოდეთ, ეს არის აეროპორტის მიმდებარე ტერიტორია და რო დაანესოს ახალი სტადიონი ეს არის. ეს გეცნობათ, ხო? ზედა ადამიანის მონუმენტი. ეხ, ეს არის აეროპორტის მიმდებარე ტერიტორია. იქეთკენ თვითმფრინავები ფრინდებიან. დღეს წარმოდგენილები ვართ, მეგობრებო, აი ასეთი Mazda MPV-ით. ნუ აი მანქანაა მთლიანობაში გამართული, დადის და რაღაც, მაგრამ ერთი კარგი მანქანა ყავს, სანგიანგი, ამაზე ბევრად უკეთესია და აი ის არის მანქანა, რომელიც ჩემი კომფორტის ზონაა. მაგრამ ამასაც არა უჭირსა. ავარია თბილა და პრობლემები არ აქვს. დავგაზეთ ახლა ჯერ სასტუმროში, მერე კახეთში პირდაპირ ბადიაური. ტურისტები მყავს წამოყვანილი კახეთში. ეხლა ვარ კონკრეტულად მანავში და აი არ არსებობს აქ გამოვივლი. აი აქ რო არ გავჩერდე რა. ისეთი კარგი გარემო აქვს შექმნილი. აი აქ ამ ოჯახს. აი ყველაფერი რასაც შეხედავთ ესთეტურად, სუფთად, ლამაზად, ყოფსად, ხარისხიანად და ყველაფერი აქვს ძალიან გემრიელი. აი აქ აქვს ხოლმე ლამაზი კუთხე. რაღაცა ეხა ან დავაგვიანე, ან წელს არ აქვს. აი აქ აქვს ხოლმე ბევრი ესეთი ფერადი გოგრები, ყვახები და ძალიან დიდი სილამაზეა ხოლმე. ვცდილობ ხოლმე რომ აქ შემოვიყვანოთ ტურისტები, იმიტომ რომ ძალიან ესეთი აი ხალხია, კარგი ადამიანები არიან და ყურადღებიანი. ესეც სილამაზეა და ყველა დაკრო შემოსულა არაერთხელ გადამიღია ყოველდღიურ ვიდეო. მაგრამ ნამდვილად იმსახურებენ იმდენად ყველაფერი ლამაზად აქვს. რომელზე აღებთ ხოლმე? 9 საათიდან შეგიძლიათ შემოვიაროთ. ესენი ჩემი ტურისტები არიან. ფილიპინელები. აბა, ესეც ლამაზები. ყველაფერი თავს არის ხიანი. შემოვიარეთ ხოლმე მანავში. ამ ქალბატონთან. ყავთ მოგინდებოდ, ყავთ არ არის პრობლემა. ეს არხას ეკუთვნის კარგი სიტყვები. ამასობაში ბოდბეში ვართ, მეგობრებო, ნახეთ. მონაზვნების ხელით მოვლილი ეს სილამაზეები. ხო, აუდით ახლა ცოტა ისე სუბუქად დაავთვალოთ ჩვენი
რევანდელი სანახაობები. აჰა და ამასობაში ოქროს მაძიებელი კაცი რაც იპოვნი და თუ არა ოქროს მართლა კი არა ხმობს. აი, წავედით, ესეც ჩემი ტურისტები. მთელი ოჯახი. This garden is მოგიყვებოდით რაღაც ისტორიებს. ოდბის მონასტერზე აქაურობაზე, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ისედაც ყველაფერი იცით. მოკლედ შოქში არიან ფილიპინელები კი არა, რომ მყავს ხოლმე ტურისტები, ესე იგი გაოგენებულები არიან ხოლმე რო იყურებიან. უნახავთ ახლა შვედეთი, რაც სკანდინავიური ქვეყნები რაღაც, მაგრამ აი აქ რაღაცა სხვა მაგია არისო და მეც ესე ვარ. ხა განახევ ჩემს საყვარელ ხედს, რომელი ხედიც ძალიან მიყვარს განსაკუთრებით ოდბეში როცა ვარ ხოლმე. აი აქედან. აი ეს. ვარის ლამაზი. აუდი მოხადო ხა ჩემს სტუმრებს თუ რა. დადიან პატებივით. ამბავს კი უთხარი დაგორდები არ წახვიდე მეთქი, მაგრამ ეს უჯერებს. ჩემ ბავშვობაში ასეთებს თხა ბავშვებს ვეძახდით. ანუ, კაი გაგებით რა, ოჩაღები რო იყვნენ და აი ხელი მონკიდეს რო არ გაიძახო, გაიძახოდნენ. ხო, ამბავს ღიმილი არ უყვარს. არის ღიმი სურათები ზოგს. ესეც სასაფლაო. ჩემი კომფორტის ზონა. მართლა არ ვიცი, ჩვენს ქვეყანაში აქ საქართველოში. არ ჩემს გარშემო რავი, ამდენ კუთებს და მეტალიზებს და ემოციებს ვცნობდი, რომ ჩემსავით უყვარდეთ სასაფლაოზე სიახლოვე და დროის გატარება. აი, ყოველთვის ყველაზე კარგად ვუზნობ თავს, თუმცა სასაფლაოზე ვარ. საფლავსა ამას შინა მდებარეობს ღვთლის იოანე ინაევის მეუღლე კაცია, რომელიცა ვიყავი 30 წლისო და შემდგომად წია ჟამის სიკვდილის ხილვენო შენდობას მიბრძანეთ ჩვენსა. საინტერესოა. 30 წლისა, ვაიმე რა ახალგაზრდა ვქნა. ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექა დეშუბა 83. მადლობა.